მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო ზარხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტარო ზარხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. ესე იგი, თქვენ წინაშია ლენორმანი და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა, ორაკულის გაშლა ასე თემაზე. Რას მოგიტანთ თქვენს მიერ არჩეული გზა? Im konkretul situația și. Ras mogitant, vă mnahot. Da, zogadat, shevegit hot apa orakuls, rogor khedavs am situatsias, tkventan mimartebashi. Kheli shemtsqobi faktorebi, kheli shemtsqobi faktorebi. Kheli shemtsqobi faktorebi. Diah. Ხელშემწყობი ფაქტორები ნამდვილად არის თქვენს მხარეს სამყარო და თქვენს მხარეს არის პოზიტიური ენერგიები. Რაღაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი დღის გზაზე, დღის გზაზე. ექვსიანის მონეტების ექვსიანია. ეს არის ღვთის მადლი და სამყაროს თანადგომა. Ეს რაც გიწყობთ ხელს, მოდით ვნახოთ ახლა რა არ გიწყობთ ხელს. Ან ვინ არ გიწყობთ ხელს. Რა არ გიწყობთ ხელს და რა არ მოგყვებათ. Რა არ მოგყვებათ, ეს არის კვერთხების პაჟი, რომელიც ფლად თქვენ ჭკუაზე არ დადის, ასე ვთქვათ. Ესეც ორიანია და ესეც ორი. Ანუ ორი გაწონასწორებული რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Ეს სიტუაცია უნდა გაიწმინდოს რაღაც ბალასტისგან, რაღაც ნეგატიური ენერგიებისგან, რომელიც გადის თქვენგან. Da, mi-s sanat slot, șemodis, meti pozitivi, meti siahrevi, meti armateba. Kargit, modit na hodehla, izgza, romelic kunda gaiarot, ai am situații istvis. Radkun gakt čapi krebuli, rogori ikneb izgza. Teraz mogitant. Gza, romozac, tkun api reptrom gaiarot, imitatvis rom tkven, miahtiot tkven čanapi krs. Arți seti ia vardit mupenili araris, ce mucargo es aris atianis, uprosura tschrianis hmlebi, hmlebis tschriani, da es aris, este traris, coșmaridan gamusla, ase utcuat, coșmaridan gamusli situație, rom tkven džirgi de vermutihart azrze, საიდან გამოხვედით და რა სიტუაციაში გიწევდათ ცხოვრება. Შემდეგ ნახოთ აბა. Თქვენს ხელთ არის ის საშუალება, რაღაც ოქროს გასაღები, რომელსაც თქვენ გამოიყენებთ, თქვენ გაქვთ შესაძლებლობა ის გონება, დიპლომატია თუ რაც არის მოკლედ. Თქვენ იცით, როგორ მიუდგეთ ამ სიტუაციას და თქვენს ხელთ არის მოკლედ თქვენი ბედი. Თქვენს ხელთ არის. Აქ არის რვიანის მონეტები და აი ეს თქვენი ხელით უნდა შესრულდეს ეს რაღაცა სიტუაცია, ლომის წილი თქვენზე უნდა თქვენზე მოდის, ასე ვთქვათ, და თქვენ უნდა შეასრულოთ აი ეს მისია თუ აი წამყვანი როლი თქვენ მიგიწვით ამ სიტუაციაში. Შემდეგ აი ნახეთ აქ ამოდის ვალეტის გული. Ვალეტის გული. Თქვენ სავარაუდოდ ესე იგი იბრძვით სიყვარულისთვის. Თქვენ იბრძვით რაღაც პირადი ცხოვრების მოწესრიგებისთვის. Აი ამ პიროვნებისთვის იბრძვით თქვენ. Ეს არის შეყვარებული მამაკაცი. Აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ვნახოთ აბა. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Თუმცა ამოვიდა გული, ეს შეყვარებულია, კი ბატონო, და სიყვარული. Აბა ვნახოთ მისი ფიქრები თქვენს მიმართ.
მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ათიანის მონეტები. Ათიანის მონეტები, კი ბატონო, ოჯახსია საუბარი, ყველაფერი კარგია, მაგრამ ამის პარალელურად ცელიც რომ არის, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და შემოდის რაღაც აი ახალი ურთიერთობა, აი ეს ან განახლება ურთიერთობის, ან ახალი შემოდის ვიღაც თქვენს პირად ცხოვრებაში. Ძალიან კარგი კარტია მოდის, მინდა გითხრათ. Tasebi sârviani. Aia ca ți am ovit, dar ragața gadi se țit tkvengan. Titko zveli si varuli, romil mați arga amartla tkven schovreba și is gadi, da ahali și modis. Ahali. Ragața ți arsul și moia zreba, ragața aia se ragața cărținoba i țit, aia se gza, eze igi, modit. Rezumă sahit, tavitan David, od izgza romelic, kurunda gaiarot, da helsi kichirat, sadave, tkveni goneba, tkveni diplomatia, tkveni čukua, da zelen kargatici, tukur miudget, ai am situacijas. Muglet, ahtent, ragat tkveni, ai sivcis ka subtave baz, zedmeti personajiskan. Zedmeti personajiskan, romelic imqopeba tkvens pirat tskhovrebashi. Ai misgan gantavisuplebas da gasuptavebas axtent, ai am sivrces. Da mis natslat shemodis tkvens tskhovrebashi sva pirovneba. Kholo is moiazreba rogorc tsarsuli, ise. Ai nakhet es sva pirovneba rogorc gas tkvens mimart. Es aris tasebis atiani, romelic moiazreba ojakhis shekmnastan ერთგული მეგობარი თქვენი აი იცით როგორი მეგობარი რომელიც ჩასაფრებულია რომ არავინ არაფერი არ გაწყენინოთ ეს არის ერთგვარი საყრდენი თქვენი რომ საიმედოდ იგრძნოთ თავი საიმედოდ მოდით ნახოთ აბა თქვენი მომავალი ახლო მომავალი აი მაგალითად ახლო მომავალი როგორი იქნება, აი უბრალოდ აი ამ სიტუაციისგან თქვენი კმაყოფილება, რამდენად ჩანს აბა ამ სიტუაციისგან თქვენი კმაყოფილება. Და ასე დავასრულოთ პირველი ვარიანტი. თქვენი კმაყოფილება, აი ამ მიღებული შედეგით, პირველი სიტუაციის პირველი ვარიანტიდან თქვენი კმაყოფილება. Თქვენ ჩანხართ აქ კმაყოფილი, აი ქალბატონი, გაწონა სწორებული. Და აგრეთვე სამყარო თქვენს მხარეს არის. Აქ ჩანს ხელშეწყობა, აი ამ სიტუაციაში ყველანაირად სამყარო გიწყობთ ხელს. Შვიდიანი. Შვიდი ოჯახის ციფრია. Სავარაუდოდ საუბარი იქნება დაოჯახებაზე და სამყაროც ხელს გიწყობთ. Ბედნიერების კარტია ეს. ეს არის ბედნიერების კარტი. Შეყვარებულების, რომანტიულობის და აგრეთვე იღბალი ამავე დროს ბედის ბორბალი, რომელიც თქვენი ინტერესებით ტრიალებს. Ეს არის პირველი ვარიანტი. Anu ჩვენ საუბრობთ გზა რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ anu აი სიტუაცია რაც უნდა გაიაროთ თქვენ რას მიაღწევთ როგორი რამდენად კმაყოფილი იქნებით თქვენ ამ მიღწეულით და რამდენად სწორად გაივლით თქვენ ამ გზას ხელშემწყობი და ხელშემშლელი ფაქტორები მეორე ვარიანტისთვის ნახოთ ჯერ შევეკითხოთ აბა. Მეორე ვარიანტისთვის ხელშემწყობი ფაქტორები იმ გზაზე, რა გზას უნდა გაიაროთ თქვენ. Ხელშემწყობი ფაქტორები ეს არის სიფრთხილე, თქვენ უნდა გამოიჩინოთ სიფრთხილე, დიპლომატია და ერთგვარი პოლიტიკა.
ჩემო კარგო, ერთგვარი პოლიტიკა, რომელიც გამოგადგებათ თქვენ ამ სიტუაციაში. Აგრეთვე ენერგიულობა, მოხერხებულობა. Რა შეგიშლით ხელს? Ხელი შემშლელი ფაქტორები, რომ გაითვალისწინოთ მაინც. Ხელი შემშლელი ფაქტორები იქნება ჩემო კარგო, აქ რაღაცა ხელი შემშლელი ფაქტორები, რაღაც საბუთის, რაღაცა მესიჯის სახით. Მესიჯის სახით ეს არის შვიდიანის კვერთხები და აი ეს მესიჯი არის იცით როგორი ინფორმაციის შემცველი, რომელიც ცოტა არ იყოს დაგასუსტებთ. Რაღაცა თითქოს ენერგიის დაკლებას იგრძნობთ. Იმ სტიმულის და იმ მოტივაციის, რა მოტივაციაც გჭირდებათ თქვენ აი ამ გზაზე. რომელი გზაც უნდა გაიაროთ თქვენ თქვენი ჩანაფიქრის მისაღწევად. Კარგით, ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ გზას, რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ თქვენი ჩანაფიქრის მისაღწევად. Ვნახოთ როგორ ხედავს გზა, რომელიც უნდა გაიაროთ თქვენი ჩანაფიქრის მისაღწევად. Პირველი. Აქ გამოვიდა მონეტების 10-იანი შვენიერი არგანია, მინდა გითხრათ. დაფარულია ინფორმაცია, რომელიც გაიხსნება ეს ინფორმაცია და თქვენთვის ნათელი გახდება მალე, სულ მალე. მონეტების 10-იანი, ეს ისეთ როგორი არგანია, როცა ესე იგი კოსმოსის და დედამიწის ენერგიები თანაბრად მოდის თქვენკენ, გესმით? ორივე გიწყობთ ხელს თქვენ, ორივე. Კოსმოსიდან და მიწიდან ენერგიები. აქ ჩანს თითქოს თქვენი მემკვიდრეობის გადმოსვლა თქვენს ხელში, რაღაც უძრავი ქონების გადმოსვლა თქვენს ხელში, მატერიალური უზრუნველყოფა. გესმით, რაღაცა კმაყოფილება ჩანს თქვენი. ვნახოთ შემდეგ. ბედნიერების რაღაცა დასაწყისი, ბედნიერების დასაწყისი. Ეს აქ ჩანს საქორწინო ბეჭედი, მაგრამ ნუ ყოველთვის არ არის ეს ბეჭედთან ასოცირებული. ამ შემთხვევაში უფრო რაღაც ზოგადად თქვენი კმაყოფილება, რაღაცის დასაწყისია. რაღაცა იწყება, კარგი ბედნიერები, ბედნიერება. Და იცით რა არის? აი ეს ბედნიერება უკავშირდება მამაკაცს. უკავშირდება მამაკაცს. Და ამასთან ერთად იცით, რაღაცა ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება ითქვას რაღაცა დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, როცა რაღაცა ცვლილებების წინაშე უნდა დადგეთ. ცვლილებების, აი ნახეთ, სიყვარული მოდის ჩემო კარგო თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ახალი გრძნობა შემოდის და საიმედო რო იტყვიან პიროვნება, რომელიც მთელი გულით არის თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ. აქ ჩანს სტაბილურობა. აბა ვნახოთ ახლა ამ პიროვნების გრძნობები. მეორე ვარიანტისთვის. ამ პიროვნების გრძნობები ვნახოთ თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები არის თქვენს მიმართ, კი ბატონო. და სხვათაშორის სერიოზული გრძნობები. Აქ ჩანს კიდევ აი აქ ასეთი სიტუაცია, ეს არის ცხრიანის კვერთხები. Როცა ურთიერთობა მოითხოვს ურთიერთობაში ყოფნა, მოითხოვს მეტ სიფრთხილეს, გესმით? სიფრთხილე გამოიჩინეთ. ურთიერთობის დროს, ურთიერთობის გაფუჭების გეშინოდეთ, გესმით? რაღაც ეს არის თქვენი ბედი? აბა ნახოთ, შევეკითხოთ, ეს არის თქვენი ბედი? თქვენი ბედი, ეს არის ცხრიანი მონეტების ცხრიანი. თქვენ მარტო იყავით აქამდე და გამოგიჩნდათ ბედი, კი ბატონო, ჟენიერი კარგია. აი ნახეთ, აი თქვენსკენ არის სამყარო, ბედიც, იღბალიც და ყველაფერი.
თქვენი ბედი ჩანს ეს პიროვნება. Ai, abatono, bedi chans metki vtkvida, amovida kidevats dazqvileba. Dazqvileba, budis shekhmna, ojakhis shekhmna, daojakheba. Misi ertguleba vnakhot aba, misi ertguleba. Es ikneba tkveni, rogorc ai saqrdeni, saqrdeni ojakhis burji, ertguli. Tkveni mparveli, megobari, avici, ai qvelaperi absoluturat, sidzliere, ojakhis sidzliere. Ase ro chemokargebo, kargi vigatsa chans. Modit vnakhot ekhla did Lenormand shevekitkhot. Tkveni momavali, sadghats ai ese 5 tselitsatshi rogor khedavs, nakhot aba. Uțeli tăci rogor xedav să pădna xod. Uțeli tăci. Wow. Uțeli tăci. Ai tkveni mama vali ikneba ai aseti tuzis kvertxebi amovida kvertxis tuzi. Es aris ai magari tsarmateba bedinireba uzrunveli tskhovreba. Iseti tskhovreba rogorits tkven gindat. Ai nahet amovida esets. Ai nahet ahali ambebi modis, sagat sazogadoebas, an sociumshi, zalyan harmoniuli qopna, ojakhis tsevrebtan harmoniuli qopna, utiert gageba, bednireba, agretve tsarmateba, finansuri shemosaval, finansuri shemodineba. Esmit. Da, mesami arganzats amovireb, es namdvili iseti programa shedga ekhla meore meore variantistvis. Ai nakhet, namdvili programa. Ai shegizliat es daskrinot, sheinakhot, es aris bedinerebis momtani programa, romelits gamogadgeba tken meore variants dasakhuli mizani da msvleloba ai am gzaze. Dasakhuli miznistvis, rogor gagimartlebt. Ai es aris sami arkanis kombinatsia, romelits amovida tkventvis. Sami arkanis kombinatsia pirveli variantistvis ar mimitsia da ekhla mivatsodet. Sami arkanis kombinatsia pirveli variantistvis. Dasakhuli miznis shesasruleblat, ai gza rats unda gaiarot, rogor khedavs taro, khelshemtsqobi arkanebi, igvliani arkanebi, ase vtkvat, pirveli variantistvis. Pirveli variantistvis. Ai nahet. Ai ese dava lagot da shevadginot ai eseti programa. Ra moichkaris tkvenken. Ai nahet. Moichkaris es. Moichkaris bedinereba. Moichkaris partneri mamakatsi tkven tskhovrebashi. Partneri mamakatsi tkven tskhovrebashi, romelis ikneba tkveni ai sidzliere, tkveni saqrdeni, tkveni ertguli, megobari da agretve rogorc pari, tkveni damtsveli. Tkveni damtsveli, chemo karko, es ikneba pirveli variantisvis sami kartit shemdgari kombinatsia, igvliani arkanebis kombinatsia. Ai mgzaze, romeli gzats tkven unda gaiarot. Tkveni dasakhuli miznis misaghtsevat. Ეს არის პირველი ვარიანტის კომბინაცია. დასკრინეთ, შეინახეთ. Და კარგი იქნება თუ ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდენთ თითოეულ არგანზე ეს ჩაღრმავებას და მედიტაციას, რომ იმუშაოს სრულყოფილად ამ ინფორმაციამ. Აი ესეთი იყო ჩემო კარგებო ჩვენი დღევანდელი ტარო საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Ის გზა, რომელიც უნდა გაიაროთ მიზნის მისაღწევად.
uarqobiti da negativuri da pozitivuri aspektebi. Ra gicqobt khels, ra gishlit khels da ase shemdeg. Gamokhatet tkveni madlieriba taros mimart. Როგორც energetikuli gatsvla gamotsla, tarosgan miqebuli informatsiis sanatslot. Ეს მადლიერება ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნო და ძალიან გასახარია, როგორც მოტივაციის ასამაღლებლად და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. მომწერეთ ამი მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. Ამ პასუხებით, ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით უფრო გაძლიერებული, უფრო გაფრთხილებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული, რომ მოსაუდნე სიტუაციაში აღარ დაიბნევით და მოიქცევით გონივრულად და წინდახედულად. Და ამ წინდახედულობაში თქვენ დაგეხმარებათ ტარო, ტაროს ინფორმაცია. Თუმცა მთლიანად ტაროზე ნუ იქნებით დამოკიდებული, თქვენი საკუთარი გონებითაც იმოქმედეთ, ჩემოკარგებო. Რა თქმა უნდა, ჩვენ იმისთვის გვაქვს ჩვენი გონება, რომ ჩვენი გონებით უნდა იმოქმედოთ. Კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მომავალ შეხვედრამდე ღვთის ფარველობა ქონოდეთ.